კარგი იდეა მაქვს. რა? შენ თუ წამოხვალ სამსახურიდან, მეც წაგეხმარები და ბავშვებს მომამზადებ. ბავშვები კი არა, კერძი მომამზადე შენ. ხვალიდან დავიწყებ მეცადინეობას. აი რა არის ხოლმე? აი რა თქოს ბავშვების მომზადება რა. კიდე ცოლი მოიყვანე ბიჭო, კიდე ცოლი მოიყვანე. შენ მართლად რაზე მეშინ მეცნიერები რა ფანტაზიო ხარ რა ხჭის ცოლი რამე ხორავე მოიფიქრა შენ მაგ უზურფასეს მა ძმა ლევანმა მოსკოვიდან სამი ტონა ქერია გამგა ქერია მოაგზავნა მე სამოვატრე რო შენს დაგენახა ცოლი საერთამიჯერებდი კოტე აბა ხო გახსოვს აი ამ ამოცანის ამოხსნა? აბა მითხარი. კოტე, იცი რა, ცოტა სწრაფად უნდა დავამთავროთ, იმიტომ რომ შენს მერე კიდე მოწაფეები უნდა მოვიდნენ. მას, ნახტრავის მას. დაარები ამას. მომისმინე. აი კარგა დაფიქრდი და გაიხსენე როგორ უნდა. ხო გახსოვს, აბა? მას, არ ვიცი, მაგრამ ამოხსენი მას. მართლა? აბა მაჩვენე. რა გინდა, სწორია, ყოჩა? ხომ მაგრამ ვერ გავიგე მას. როგორ ვერ გავიგე? აბა როგორ ამოხსენი? რა ვიცი, მას ისე დავწერე მას. აბა მეორე ამოცანაც ვერ გავიგე? აა, მეორე მას? ერთი წამით. აუ, ერთს მეორე მას. როგორ ვერ გავიგე, კოტე? დისკრიმინანტი ხო ბევრჯერ აგიხსენი? მას მე ერთხელ მახსოვს რომ ეხსენე. კოტე, აი უყურე, მომისმინე კარგად. აი ეს ფორმულა ხო გახსოვს? აი ეს ფორმულა. ეხლა კარგად დაფიქრდი და მიპასუხე. რა იქნება სწორი პასუხი? მარინა. კიდე თუ დამაცადე რა. მარინა. უყურე. კიდე დამაც ერთი წუთი. მარინა მას. კარგად და მიპასუხე. აი სწორი პასუხი რა იქნება? აბა? ამის სწორი პასუხი? ამის პასუხი იქნება. მას თქვენი ქმარი ხელებს იქნება, თქვენი რაღაცის თქმა. 12 შვილო, 12. რაღაცის თქმა არა ის. აი მაცადე რა გია. კაი, კოტე, შენ ახლა სახლში წადი და დედაშენს უთხარი, რომ არა, არაფერი არ უთხრე, გული არ გაუხედკო. კაი, ორშაბათს ისევ მოდი. სახს ხომ მიაგნებ? დიახ, მას მიაგნებ. კარგი, კარგად მას. კოტე, წიგნი დარვეული რჩება. ვისი? ჩემი კოტე, ვისი დაგრჩება? თქვენი რეული როგორ რჩება? კაი, მე კოტე. აა, თქვენ წიგნი დარვეული არ გაქვს. გამომართვი. არიფიქრო, რატო გაძლევ და წადი სახლში. გასასვლელი ეს არის, ხო? ეს არის გასასვლელი. კარგად. კარგად. არა, ცუდი ბიჭი კი არ არის, უბრალოდ ზარმაცია და დაბნეული. სხვა საგნებში ასეთი კი არ არის. კი, კი. მეც მომდა როგორ პორტუნი და ფიზიკას. ნიკუშა დაშვება. კარგად სწავლობს თუ ისიც ესე? ვერავის ვერ აკეთებ. ნიკუშა, არა, ნიკუშა კარგი ბიჭია. ხო იცი რა როგორი გამოცდილება მაქვს ამ საქმეში? არ მიჭირს, საერთოდ არ მიჭირს. უბრალოდ ნიკუშა ცოტა ცელქია. წეღან სფეროს მოცულობის გამოთვლა ვისწავლეთ და გაიქცა, ლაშას მოცულობა უნდა გავიგო. ვინ ხარ თუ კაცო? აა, ნინო შენ ხარ. ხო, სულ დამავიწყდა რომ ცოლი ყავს. ნუ, ცოლი ვაშა. ხო. ისე ყველანაირი ცოლი მყავდება ეს დროებით. საჭმელი გავაკეთე, გინდა? გი.
კი. ა, რა მაგა, აი მომნატრები, აი ცოლი რომ ყავს ეს მომნატრებია. როგორ ახარ გრიტებო? აი როგორ მიხარია, თქვენ რო გიყურებთ, ეხლა აი მიხარია რომ ესეთი ბედნიერები და ლამაზები რო ხართ რა. აა ხო ეს ინსტინქტურა წამოვცდა თორე ისე ნინოს ეხა ბედნიერების არაფერი არ თქვა, შენ კიდე სილამაზის და რა ვიცი. ნინო, მომისმინე, რაღაც მინდა გითხრა და ძალიან ყურადღებით მომისმინე და დაიმახსოვრე. ეს არ არის ნორმალური. ერთი წუთი ხა მომისმინე, აბა რა ქენთ ხა, როგორ შეეწყოთ ერთმანეს, როგორ უგებთ, ჰა? აა, რაც მე გვარი მავიწყდება სულ. მე ის მავიწყდება, რომ ხმარი მყავს. აი, ესეთი ხმარი რომ ყავს, ძალიან თარვი მახსოვრე. ცოტა, ცოტა ხმა მაღლა თქვი, ცოდოა კაცოკაცი, ცოტა ხმა მაღლა. აა, იყოს. აჰა. აუ. შეიძლება ნანახი მაქვს შენი ჭამა. ცოტა თამამად რა. მართლა? მინდა გიგო გიგო კაცეს მინდა. იქი, აი. სიძე შეხორო და საკონელო. რაგინდა ლაშა, რაგინდა. ისე შენსავით პუტკუნა გოკი, რაგი შევია, შემთხვევით, შემთხვევით, ხო? აბა ხა, რა ქენი ხო, ბიჭო, გუშინ თავი ხوار შეიცხვინე, ა, ხა? არა ხარ შენ ნორმალური რა, თავ რა ჯერ ერთი წესი არ დილაპარაკე. და მეორეც, მე აქ მეძინე და ნინოს იქ საძინებელში. შენ აქ ეძინე და ნინოს იქ ეძინა? დიახ, გამაგიჟებ შენ რა კაცო. კაი, დაუშვათ ქორწინებამდე სექსი როარ შეიძლება ეგ გამიგია, ხო? კაი, ქორწინების შემდეგ ასე შეიძლება. შენ ნორმალური არ ახ. გამანებით, ეგ ხომ მითხარ ნორმალური ვარ, ეგ გასაგებია, მაგრამ მომისმენ რა უნდა გითხო იცი. ესა პრინციპში კარგი ქენი, მე გამიხარ და კიდე ერთხელ რომ მოიყვანეს ორი მტრო. გიასთან მერიდებოდა, კაცო, გიასთან ახლა ამდენი ხანი ადამიანს იცნობდა. არც ერთ შენ ქორწილი შეერარ ნაკოფი. სიცხული არ არის. მომისმინე პატა, მე მართლა რომ მომეყვანა ცოლი. ხო? მაინც არ გადავიხდი ქორწილს. რატო? რატო და რომ მოდია სტუმრები და რომ ჩუქნიან ამ საჩუქარს კაცო. იმდენჯერ აქვს უკვე ჩემს ქორწილებში საჩუქარი მოტანილი რომ თვალებში ვერ უყურებ მერი. ასე რომ აღარ მიხდი მე ქორწილს. არა, აჩმა. ორშის გაფთავებია. არა, ლაშა როდის იყო შემოსული რაღაცა ვერ გავიგე. არა, ლაშა კი არა, ნიკას რომ ამეცადინებდი. მარინა, თხილათ იყავი შენ. მიგქონს მე შენთვის ეგენი რაღაცა საეჭოთ მრავლდებიან ჩვენ სახლში. რა რამეს და მე ჭამაში ბაზავს კაცო ამ ბიზამის. სხვა რამეს მე ეს მიბაზავს. რაში? აი რაში თქვი. მართალი ხარ. ისე ჯობია ჭამაში მიბაზავს მაგრამ. აი მითხარი ის თავგინდება რომ არ მომასვენე. რა და კაცო ზურიკოს დავორეკე რო ვითხარი ამ ქერის ამბავზე დამეხმარება თქო და რა მითხარი იცი? რა? 3 ტონა ქერი თუ გაქვს მაგას რა ჯობია მოდი ლუდი მოხარშოთო. მაგას აქვს პატარა ქარხანა, ფაქტობრივად ყველაფერი მზად აქვს და შეიძლება მალე საკუთარი ლუდიც კი ჩამოვასხა. აუ რა მაგარია. შენ კიდე ლევანის გამოგზავნილ ქერ ზედარ შეხედე. უკვე იცით რა სახელი უნდა დაარქვათ? რაღაცა ქართული მთის სახელი მინდა, მაგრამ ყველა დაკავებულია გასა და ნუცუ ვიძეს მეოთხე პლატო რომ დავაკეთოთ იქნება. მოფიქრებული მქონდა ერთი კარგი სახელი. მართლა? ხო და დამასწრეს. აბა პაულანერი. პაულანერი. ხო, გულიო, შენ ერთია, ჩემსაც არ ჩამოვარდება არაფრით. აბა, შენ ერთია. აბა მითხარი. მე ცოტა სლოგანებზეც ვიფიქრე, მაგრამ რაღაც არ მომწონს. აბა თქვი. აი, მაგალითად, ლუდი ესაა ეს, დალია და შეცდი. აი ბაგა. ან კიდე, ეხლა ლუდი დიდი არაფერი, მაგრამ ამფასად მეტი რა გინდა? აა, ხო. ასე. აი კიდე ვიფიქრე, მოდი აი სარეკლამო რგოლს გადავიღებეთ, კი, რომელსაც შენი თამაშებ და სლოგანსაც შენი თქვი რა. აბა მითხარი. დალიეთ ლუდი მართლა კარგია. ნია. ისე რა, აი რა ვერ გადავწყვეტ ახლა. გაფილტრული ჩამოვასხა თუ გაუფილტრავი, ა? იცი რა. ჯერ გაფილტრე. ხო. თუ არ მოგეწონება, მე რა გაუფილტრავი დაარქვი.
წავალ ახლა მე ერთი რომ არს გავაკეთებ. შეგეთე მანდ ძალიან ხო იქნება ეს ქერი რამენად გაზიდვა მაიმაზე რა. თორე ეს ლუბა და რეზიკო თერე დღეა ჩაფრენილები არიან ამ გალიაზე უყურებენ ამ ქერს და ეს თავს ურახუნებენ ამ გიზოს. კარგი, კარგი. რა რა, მინო? ვაშა ჩემო ძმა და რეკა და შენი ქმარი უნდა გავიცნო. ქმარი ყავს? ხო, მე ვარ, ხო. ხო, გავიცნო, გავიცნო. მოკლედ რომ მოვა თავი უნდა მოვაწონო. მართლაც გეუბნება ლაშა, მე გეტყვი როგორც უნდა მოვაწონო თავი, საღამომდე მინიმუმ 200 კილო უნდა დაიკლო და ერთი. არა მაქრა ეხლა შენ ნერვები არა მაქრა. მომისმინე ერთ ცოტით, ნუ რატომ უნდა მოვაწონო თავი? არ მინდა რომ გაიგოს რა მოხდა სინამდვილეში, ამიტომ თავი უნდა მოვაწონო. ისე ნინო, რა მაინტერესებს იცი? მართლა რომ მოვა შენი ძმა. და რომ კითხოს აი როგორ გაიცანეთ ერთმანეთიო, მაინტერესებს რა სიტყვი რა. მაგრამ მე რაღაცები გამახსენდა და გეტყვი ახლა როგორც უნდა მოუყანო, რომ კითხოს აბა როგორ გაიცანეთ ერთმანეთიო შენეთყვი. Ну ესეთი სასიამოვნო თბილი მშვიდი საღამო იყო და წავედი ბარში. ბარში შევედი, დალეო მომიდა კარხასიეძე ვიყავი, სოციალური მუსიკა უკრავდა, კარხასიეძე დავდექი, დავიწყე ცოტა და დალევა დავიწყე. მე მოვიხედე გვერდით და დავინახე მსუქანი ქერათმენი პოტკუნა, ცისფერ თვალება ბიჭიო. მე ეს ბიჭი უსფათ ადგას კამიდან და ჩაიჭე ხამს კამებში. რო ჩაიჭე ხა მე გული აერიო. აიგე. ეს რო დავინახე ეგრევე მივხვდი რომ ჩვენ ერთმანეთისთვის რო ჩეკმენლები უნდა ესე უნდა უთხრა. ეს ნორმალური რო არ არის გითხარი ხო უკვე? კაი მოიცა შეეშვი. მოკლედ ჩემი ძმა რომ მოვა, თავისა უნდა მოვაჩვენოთ, რომ თითქოს ძალიან დიდი ხან შეყვარებულები ვართ და გიჟდებით ერთმანეთზე. ხო, რომ ცემოს? არა, ეხა არ გცემს, რა ვიცი. თუ ამცემს, მაშინ მეტყვი რომ გიჟდები. კაი, დიდი ხა ერთი შემოგარტყას. ნინო, რომ ესაძემოდი შენი ძმა? 6-7-ისთვის აქ იქნება. 6-7-ისთვის, ხო? კაი, ლაშა მე 6-ისთვის ესე 7-10 წუთი დააკნება რაღაც საქმეები მაქვს და გასაქცევი ვარ და რავის, ბარემ გავიქცევი, ხო, ვარ დამოგვიანდეს, აბა შენ. და ეს მართლა არის ნორმალური? ნორმალური არავინ არ მიჯერ, რა კარგი გოგო ხარ შენი. პატა, სახში ხარ მამიდა გენაცვალოს? პატა! გასული ალბათ. რომოვა სიურპრიზი დახვდება. რა გაუხარდება? თეთა რა კარგად მოწყობია. რა კარგი ახლა ეს აბაზანა და ეს მისაღები გაერთიანებული რო აღარაა? უხერხული იყო მაინც კაცო. თეთა რა წკრიალი და პრიალი და სისუფთავია გენაცვალოს მავიდა როგორ გამოცვლილა ეს ბიჭი ხედა? დედა. არა კაცო, ბავშვობაში ახლა რო ჩაიფსავდა მთელი დღე შეეძლო იმ სველი ტრუსიკი ცირბი. ესე იგია. დედა, ასეთი ლამაზი ბავშვი თვითონ არ ყოფილა და ალბათ ლამაზი ბავშვების სურათებს აგროვებს. ჩემი სურათი სადა აქვს, ნეტა? საფულით ატარებს ალბათ. რა ბიჭი, ენაცვალე. რატო იქნება სუდი ბიჭი ამისთანა მამიდის შვილი? ოი მე უყურე, ამას უყურე. კიჩ. კიდე უყურს ამ თუთი ყუშების წვალება, ხო? ცელკი ახლა ამათ მე სანამ ისმობა გაუშვებ. მოდით ჩიტებო, მოდით. დედა მიშვილე. აბა? გაფრინდით? ესეც ასე. აბა ეს რები ღრია კაცო. ო, დედა, პატარაობიდან მე უყვარდა ქალის ტანსაცმელების ჩაცმა. დედა, რამხელა გაზდილ ხარ, მამიდა გენაცვალე. რამხელა ბიჭი ამას ვენაცვალე. ეს ეს თუ ლევანმა გამომიგზავნა, ახლა გადავიდე. უკაც რაღაც ხალბატონო? მაპატიეთ ბატონო, მაგრამ ცოტა სხვანაირად ნუ გამიგებთ, მაგრამ ასე დაუკაკუნებლად ცხვის ბინაში რომ შემოდიხართ? რა არის? ნალავთ და ასვაკეთებ.
ბოდიში. თქვენ ვინ ბრძანდებით ქალბატონო? მე მამიდა ვარ. მამიდა? დიახ. ასე ზოგადად მამიდა? ატას მამიდა. ატას პატა პატა ფერაძის მამიდა ხარ თქვენ? ო, იცნობთ პატას, ფერაძის ხო? ისე მე არ მეტყობა ხა ფერაძის ქალი რო ვარ. ერთი შეხედვითაც ჩანს რომ პატა ფერაძის ნათესავი იქნებით ხო? და იქნება ეს ჩემი ტრუსი დაგედოთ. ეს თქვენი ტრუსებია? დიახ, ჩემია. კი არა ხდება. ეს ის არ არის მაინც რასაც შე ფიქრობ. არც ის არის რასაც მე ვფიქრობ. და არც ის რასაც აი ეს ქალბატონი ფიქრობს, მაგრამ იქნებ ვიღაცა მაგვიხსნას საერთოდ რა უნდა ვიფიქროთ. არა რა, ძალიან მიყვარს ეს ფილმი რა. აი ეს ფილმი მიყვარს და ის მეორე ჯუმანჯი. თუ ეს არის ჯუმანჯი? აა, ხო ეს არის, კი ეს არის ჯუმანჯი. აბა მეორე ფილმი რომელი მიყვარს? ნენე. კითხე ხა რა მჭირს? რა მჭირს ელენე? კარგი, დაწყნარდი ელენე, დამშვიდი ახლა და დაწყნარდი და მომიყევი რა ხდება, რა მოხდა, რა ამბავია. არაფერი, ლაშა, ორივე მიუხვდით რომ ესე ვერ ვიცხოვრებდით, ისი ქუთაისში მე აქ და გადავწყვიტეთ რომ დროებით დავშორებულიყავით ერთმანეთს. რა მოლოდნელი გადაწყვეტილება იყო ეს, რა? ლაშა. არა, ძალიან არ ნერვიულობ. დროებით დავშორდით, მაგრამ მაინც დამწყდა გული, ლაშა. კარგი ხო, კარგი ახლა ელენე. რა მოგივიდა დაწყდა და მშვიდი მეთქი, ახლა შენ დაღლელი იქნები, ნამგზავრი ხარ. ჩაის მოგიმზადება გინდა? აი მე ჩაი, კი, ძალიან მინდა, ლაშა, ძალიან მინდა. ისე საშილად ვიმგზავრე, ისე საშილად ვიმგზავრე. მარშრუტკაში ვიჭიქი ჩემთვის ჩუმად ტიროდი. ხაშურთან ხალხმა ჩამომაგდო, გაგვისკდა თავიო. მე სალამის მეორე მარშრუტკა გავაჩერე. ხო, ხო. არა, მაინც ძალიან ცუტია, მე და ილია რო დავშორდი. ელენე. ელენე, მომისმინე? შენ ელენე. შენ თუ ახლა იმაზე ნერვიულობ, რომ ჩვენ ოჯახში ახალი წევრი არ გვეყოლება, მე შენთვის სიურპრიზი. ხო, რა? რა და არ დაიჯერებ ელენე? არ დაიჯერებ ელენე, ან პირიქი ძალიან მარტივად დაიჯერებ. რა და ცოლი მოვიყვანე. რა? მართლა მოიყვანე ცოლი? ლაშა, ერთი დღით წავედი და როგორ მოასწარი? ელენე, დაწყნარდი? მეტის მოსწრება შემეცლო, მაგრამ ლაშა! ცოლი რა მოგაყვანინა? რა მექნა ელენე, რა მექნა, გამაგებინე. მე-4-დან პირდაპირ მე-6-ი არ გამოდიოდა და მაგრამ. ლაშა, გამაგებინე, ესეთ რამეს თუ აპირებდი, ჩემთვის არ უნდა გეთქვა. კარგი ხო, დაწყნარდი ელენე და დამშვიდი მართლა. რა რაც მოხდა, მოხდა. რა ვქნა, ჩემი ბრალი არ არის. გადამრევ, ლაშა, შენ მე არა ყველაფერი გამიგონია ცოლის მოყვანაზე. შევცდი, ადრე მოვიყვანე, ერთი ნახვით შემიყვარდა, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის, რა უბედურება. კარგი მექნა ელენე, დაწყნარდი და დამშვიდი. ვა. აიყვანე თავი ხელში და გაგაცნო. ესე იგი აქ ცხოვრობს ქალბატონი. რა დაგემარდა შენს კიდე ელენე? ცოლი მოვიყვანე მეთქი და სადი ცხოვრობს? აბა აქი ცხოვრობს, აბა სადი? გამარჯობა ქალბატონო, ვიცით, მე პაატა ფერაძის მამიდა ვარ. დღეს ჩამოვედი საბერძნეთიდან, დიახ, და პირდაპირ ჩემ ძმისშვილთან წამოვედი. არ დამხვდა სახლში, კარი იყო ღია და შემოვედი და უგაცრავად და თქვენ მიმძანდებით. პატა, დიდი ხანი აქ აღარ ცხოვრობს. და ეხლა ჩვენ ცხოვრობთ ამ ბინაში. რატო, რატო არ ცხოვრობს? გაყიდა და
რას მელაპარაკებით? რატო გაყიდა? ვალები, ვალები ქონდა. აი მე რას მელაპარაკებით? არ მჯერა მე მაგამბალი. არ არსებობს პატა, არ გაყიდდა ამსაც. ქვეყნის ვალები რო არ ქონოდა კისერზე. ზუსტად აი ასე იყო ქალბატონო და იქნებ ჩემი ტროსი. და გიმეუბნებოდა კაცო მამიდა, ვალები მაქო გამომიგზავნეო ფულიო, მაგრამ ის გეცოდინებათ ალბათ ის ცერების ამპუტაცია რო გაუკეთეს იმაზე მქონა ახალი მოგზავნილის ფული და იცით გაჭირდა იქაც ცხოვრება, მეტი აღარ მქონდა და ვერ გამოუგზავნე. ცერების? ხო, ხო, ცერების ამპუტაცია დაიღო მან იგი. ცერების ამპუტაცია, ხო. ცერების. ცერების, ხო. ცერა თითების. ცერა თითების. ესე იგი? ჩემი კუპატი აქ აღარ ცხოვრობს? ვინ უკაცრავად? ჩემი კუპატი. ჩემი ყურცხვიტა, ჩემი პუწუწუნცკულა. პატა, კაცო. ა კალბატონო, თქვენი სახელი? დოდო გენაცვალე. კალბატონო დოდო, მე ახლა პატას დაურეკავ და მეტყვი რომ აქ ახარ, დიდი მადლობა. ესა რა კალბატონო, რა ზენ ესა საბერძნეთიდან ჩამოვედიო? აი მე წლები აი ხვარ უკვე მოხუცული დიცით. თქვენ არ იცით რა ძნელია მოხუცების მოვლა. რაც არ უნდა მოუარო გადაყვეზეთ, მაინც მალე მოკვდება ისაწყალი და რა გამოდის? გამოდის რომ არ მოგივლია. ხო, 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 ხო. თქვენსკენ ისე რა ხდება ახალი? რა ხდება? ახალი? თქვენსკენ? რა ის რა უნდა ხდებოდეს? დავიბადე 1967 წელს. 4 წელს ასე. კალბატონო, იცით პატ არ პასუხობს და მე ნომერს მოგცემ და მე რა თქვენთან გადაურა. აი, იყოს გენაცვალი არაუშავს რა მოხდა ახლა. ისით მე თქვენ აღარ მოგაცდებ. ხო. კარგად დამდებოდეთ. სასწაულო იყო თქვენი გაცნობა? აი, გენაცვალე. არ მივდივარ არსად, კაცო. პატას მოსვლამდე, აგერ მაინც არ მაქვს ძაძმე წასასვლელი, აგერ წამოვწვევი. ფეხებს ავწევ ესე დავასვენებ, თორე ნამგზავრია რუმბები ვითამაქ ეს ფეხები და ჩავთავ აგერ ტელევიზორს და თქვენ მიხედეთ თქვენ საქმეს, ნუ მოგერიდებათ ჩემი. ის მოდების არხი რომელია გენაცვალე? 31 20. ა მიხედეთ, მიხედეთ თქვენ საქმეს. ნუ მომაქცე ყურადღებას გენაცვალე. ამას წავიღებ თუ შეიძლება რა. შენი რომელია? ელენე, სადა ხარ? დავშვიდი? დაწყარდი? ჩაი ვერ მოვასწარი, აგერ ცოტა ცხელი წყალია და. ადეკი. დადეკი. დიდეკი. გავაღებ გას. მიდი. გამოდი ერთუთი. მოდი, მოდი. ой, что мари квас? Сумари, ხო? აა, გაიცანი ელენე, ჩემი და აა ელენე, ეს არის ნენო. ნო ნონა. ნუ ნუკრი. მოკლე ძვირფასო გაიცანი ჩემი და ელენე. ელენე, ეს არის ნინო. ნინო. ელენეს ასე მომნო არც კი ვიცოდი რა დაყავდა. ო, დანარჩენი ხო ყველაფერი იცოდი რა. ჩემთვისაც ასიამუნო ელენე ტორონჯაძე. შენ ტორონჯაძე ხარ ბაშა? აი სულ ხუმრობთ ხოლმე ელენეს. ნინო კიდევ ერთხელ ჩამოგართმევ ხელს, რომ კიდევ კარგად გავიცნოთ ერთმანეთი. მე ვარ ლაშა ტორონჯაძე, ეს ჩემი და ელენე ტორონჯაძე. ყავს კიდე შვილი ნიკა 12 წლის, მე მიყვარს ორი ფილმი, ერთი ჯუმანჯი, მეორე არ მახსოვს. ხო და დანარჩეს მე. როგორ გაიცანით ერთმანეთი ლაშას? არაფერი არ უთქვამ შენზე. აი გარ გვახსოვს და მაგიტო არ უთქვამს. აა, ანუ დიდი ხანია რაც ერთმანეთს იცნობთ. არა, არა. გუშინ გავიცანით, როგორ გავიცანით ეგ არ გვახსოვს. ვიცერცი ვერაფერი ვერ გავიგე. ანუ დიდი ხანი არ არის რაც ერთმანეთს იცნობთ. როგორ არა? როგორ არა? უკვე 26 მეტი საათი. მე რეაგირსნი ელენე. ხო. ერთი წუთი მე ახლა ძალიან დაღლილი ვარ, ავალ ზემოთ დავისვენებ და რომ ჩამოვალ
დავილაპარაკოთ კიდევ ერთხელ. ხო, აბა, აბა, აბა. ესე აჯობებს, იცი? მანამდე ჩვენც მოვილაპარაკებთ, გავიხსენებთ რაღაცებს, ჩამოყალიბდებით. აი ესეთი იუმორია სამბობა. მე 1-2 დღე დაგაცდით და თუ არ დაშორდებით, საჩუქარს მერე გაჩუქე. გილოცავ. გილოცავ. და მარინა რა გადასარევი ნამსხვარია. მე მოვადა რეცეპტს ჩავიწერ. სულაჩუქე ის კულინარიის ძეგლი თორე ეს ხალე მეორე თვე მოვიდეს ამას ვეღარ გადავწერე. აი ეს პატარი ხრევა გამოწონა და აი ენაცვალოს მამიდა. სურპრიზი უნდა გაუკეთო. მიდი შენ გააღე. მიდი. ა მე გავაღოთო თქვენ. ხო მიდი. ხო. ხო მიდი გა. გამარჯობა გია. გამარჯობა და გამარჯობა მარინა. რა ხდება? რატო დამიზახება? აი ხალხი მიხვდები. როგორ? როგორ? რა ხდება? რა სუკულოს? ვინა ბრაბა? მამიდა! ნაუცვად მიცალი შენგენაცვალე. როგორ ახა? რა უცვად ღისტობდი, აბა რას ვიზოდი? მესამე კლას მე აბას მიკეთებ და აბა რას ხედავ? მოდი, მოდი. მოდი, აგერ, მოდი. მოდი კალთაში ჩამიჯიქი. მოდი. არა, არა, არა. ამისა, მამიდა, ერთი წუთი, ეხა ძიმე ვარ. გაისწორეთ. მამიდა, ხო, გავისწორებ. ერთი წუთი. აიქო, რა სიჯღანები, კაცო, რა მოგი. რა სიჯღან, აბა როდის ვიჯღანე, ვიჯღანები, ეხლა ვიჯღანები, აბა, ჰა. აა, ეთქო 2 თვალში ჩამივარ და რაღაც და ეხო ხდები. აჰა, ამა მივარ, ხო. ბუთი შენ? შენ რომელი მამიდა ხარ? ცარო? არა, კაცო, დოდო. დოდო რომელი? ცოცხით რომ დამდევდა ხოლმე? როგორ ახსოვს? გიждდებოდა პატარაობაში ჩემზე, სუ ჩემი სახელი ეკერა პირზე. ხო, ხო, სუ აი ესე გიждდებოდი დოდო მამიდა ზე პატარაობაში. სუ ახ, სუ დოდო მამიდა, ხელი გამიშინე დოდო მამიდა, ახლა გამანებე თავი დოდო მამიდა. გაიწე იქით აი ესე მთელი ბავშობა ესე. პატარა რო იყო და მე ვიდოდი ხოლმე, ხო, ამათან. გამოვარდებოდა და მეკითხებოდა იმ წუთში, რა მომიტანე მამიდუკიო, გახს? მართლა მამიდუკ, რა ჩამომიტანე აბა იქ? გადასარევი ფეხსაცმელები. ფეხსაცმელები? სუნთლად ახალია თითქმის. იმ ჩემს საწყალ მოხუც ეცვა, ინვალიდი საწყალი. ეწუზე იჭდა. იმის წყალი გადმოგხსმოდა შენ? მამ, წეული რა არის? აიმე, მილიონერი იყო ბიჭო. არ მიდა ეგეთი მილიონები კაცო. აი ესა, გამოდონ დოდო, რა ხდება ახლა საბერძნეთში? რა ამბებია? საშინელი მდგომარეობა. ტრილიონ 200 მილიარდი ევრო აქვს იმის ევროკავშირის ვალი და 800 ევრო ჩემი. რა, ეგა ეგ პრობლემა ადვილად შეიძლება გადასწრდეს. თითოეულმა მოხალხემ დაახლოებით 250000 ევრო რომ გადაიხადოს. მოცემ გაიშტომ მე მაგვალს. მაგრამ რა მაინტერესებს როგორ მოგეწონა ჩემი მამი დუკი? ჰა? საოცარი ქალბატონია. საოცარი ქალბატონია. არა, ეხლა აი ადამიანს ერთს რომ მეტყვი და ხუთს რომ დაგებრუნებს გამიგია. ერთს რომ მეტყვი და ათს რომ დაგებრუნებს ეგეც გამიგია, მაგრამ საერთოდ არაფერს რომ არ ეტყვი და მამაის რა აგეთ. აი, აბა, მე რა მაინტერესებს ახლა? რა, რა მოგიყვათ ჩემზე? რა გითხრათ, აბა? რა მოუყევი, იცი? სოფელში უტრუსიკოთ რო დარბოდი, მაიკის აბა. ტიტლიკალა და ბატი რო მოგახსნა. ეგ მომო, ხო? კიდე ისე, ხო, ისე. ჯოხი რო გათალე შენ და მე რო ეგეთ გამოვედ, ეგარი მამიდა ხა, რა, რა. კიდე იცი რა მოყვა? აი ეს დამპალი ლეღვი რო აზილე და მე არ ვიცოდი ეს მამიდა რა არის ეს? რა ეს? ღია ხო? ხორმა რო აეწყდა და მე რა შე რო ხო? ტრაშა კარგი ეხლა მამიდა რა არის ეს? აი მე თავარი ის არ მომიყოლა. არ მოგიყოლა ეხლა გამაგიწა. არ მოგიყოლი. მამიდო, რა ჩვენ მამიდო, ძალიან. კარგი რა მამიდა, რა არის, ვერ დავიწე. რა, ამოსაყოლი ეგარი ეხლა რა. აი ბიჭო, აი, აი, რა იყო? ვიმყავს ბიჭო, შენ ზიახლობელი მე. მოკლედ პაატა. დღეს შენთან ჩები სახლში. აი, აა, აბა დოდო მამიდა, ეგეთები არ ვიდა. აი, ბიჭო, რა თქვი ახლა ასეთი? არა, მე ვიცი სადაც დარჩები მამიდა, ეგრე, ეგრე არ გამო ეხლა. ბატონო, გეც უთუ შეიძლება. დე, მოკლედ გია, ძალიან დიდი მადლობა რომ. არა. რა არა გია, რა. არ დავიტოვე მომდა. ორი დღე გია, გეხოცები. რა ორი, არ მომდა. არ დავიტოვე მომდა. გეხოცები, რა. ხო, ხე რა, ნუ მეხოცები. მე რა. არ დავიტოვე.
Пада, წამედით ახლა შევაწუხეთ ეს ხალხი, კაცო, წამოდი სახლში წავიდეთ შენთან. მაგიდა რა არის? არ შემიძლია ხო ხტები, ცოტა დაგერეკა ადრე რაღაცა გეტყოდა, მაგრამ შენ არც ისე ხა საერთოდ იცი რა ცოლი რომ მოიყვანე მე? რა? ხო, ცოლი რომ მოიყვანე, იცი? ცოლი. რა ვთქვი, ცოლი მოიყვანე და ვიცახე ისე მოიყვანე, ხო? ხო, ხო, მოიყვანე, ხო. მოიყვანე ცოლი. მოიყვანე. მოიყვანე. ხო. ფოტო ყავს. ძალიან გიძოთავ. მე მადლობა გაჩერდი. მამიდა მე ისა ცოლი მყავს მართლა ცოლი და ჩემთან ეხა ხო ხტები სივიწროა უხერხულია ეხა თან რა არის ბიჭო უხერხული ჩემ ხელში ხარ გაზრდილი რამდენჯერ გავხარ ტიტლიკანა რა არის მე მამიდა არ ეხა მამიდა ცოტა ხო ხტები რაღაცნაირი ხასიათები აქვს აი მეც ძლივს ხო ხტები და აი წამოდი რა გაგაცნობ და ნახავ შენ თვითონ რომ ვერ დარჩები ჩემთან ეხა გეუბნები და ჰა წამოდი რაღაცნაირი გოგოა თან ეხა მე ძლივს რა ვიცი ჰა წამოდი წამოდი მადლობ ჩემ გენაცვალე კარგად ზენდებარ ჩანთები გააღვიე ხო გავაყოლე Мами дук да мелодети. შენი ძმა რომ მიხვდეს ყველაფერს, ჰა? ვერ მიხვდება, ლაშა, ვერაფერს ვერ მიხვდება, თუ ყველაფერს ესე გავაკეთებ, როგორც საჭიროა. ხო, ხო, ესე გავაკეთებ, როგორც საჭიროა. რომ წემოს? აი, მომიშვენე, ძალიან ფიზიკურად ძალიან ძლიერია შენი ძმა? კი. აუ, აუ. კარი რომ არ გაუღო? შემოავტრებს. აუ. სადა. ოხრა, ეს ელენე სადღა არის? სად არის ელენე სადღა არის? სად ერთი ქალი რო იკივლებ და იწილებ და სად ორი, ხა? კარგი რა, შეყარებულს დაშორდა და განმარტოება უნდა, ცოდო. მაგრა უგებთ ეს ქალები ერთმანეთს თქვენ მოგრეთ რა. აუ. ეს კაკია. ჰა? კაკია, ვიცი. შენი ძმა. ხო, ჩემი ძმა. ეხა არის ნერვიულო და მოითენთე. მოითენთე. ხო. ისა ნინო პირდაპირ უწყვეტო აკი ეს არის ხო კაკი ეს ლაშა ეს ჩემი ძმა კაკი ძალიან კაკი. მე ლაშა ვარ. დაბრძანეთ თქვენ. დაბრძანეთ, რამეს ხომ არ მიირთმევთ? ეს ნაუცფათევი ქორწილება რაღაც არ მომეწონა. ასე თქვენ ხო? ანუ ხო. ამასულიყავი სახში და გეთხოვა ხელი. ვაპირებდი, მაგრამ ნინო მითხრა ქცემენოდა. არა, ეგ ხო, მაგრამ მაინც უნდა ამოსულიყავე. ხო. დიდი ხანი აიცნობთ ერთმანეთს. არც ისე ახლა. არც ისე? არც ისე ახლა 6-7 წელი სიყვარულისთვის რა არის? ჩემო კაკეს შენ ჩემზე კარგად იცი ახლა. 6, აბა რა არის? არაფერი 6-7 წელი. მოიცა. 6-7 წელი აიცნობ ჩემდას. კი, 6-7-ზე შევთანხმდეთ. 7 წელია აიცნობ. კი, სუსტად. машинис ინგლისში იყო სასწავლებლად წასული. მეც ინგლისში ვიყავი, კურსელები ვიყავი ჩვენ კურსელები ვიყავი. კურსელები? ხო, რა. გოგოების უნივერსიტეტში. კაცინო ხო კაცინო. თავიდან მე ჩავაბარე ბიჭებისაში, ხო რა? მე საბუთები აერიათ რა საბუთები აერიათ ლაშა ეგონათ ეს ქალის სახელი ხა ქართული სახელი მაიც ლაშა და მე ჩამოვედი და აკვდებოთ ერთმანეთს კი მაგრამ სახლიდან რომ არ გიშვებდი სათხდებოდით პურზე ხომ იშვებდი და თონესთან თონესთან იქ იყო თონე იყო ადრე ეს ჩასასვლელი იყო თონე ადრე ლაშა მისმინე კი თმის ღერი არ უნდა ჩამოვარდეს ჩემდას, გეგე? და აბა და კაკი თმის ღერი არ უნდა ჩამ მე ახლა აბა გუშინ ხوار ცივი ნიავი არ უნდა მიაკარო. ცივი ნიავიც არ უნდა მივაკარო ახლა მე გუშინ ხوار გავიცანი შენი და ახლა მე ვიცი რომ ცივი ნიავი არ უნდა მივაკარო გააცივდება ბოლოს და ბოლოს. თმის ღერი ახლა ერთი ჩამოვარდა მე ორი მამიდა. კარგი გავიგე მამიდა, კარგი გავიგე და გავიგე რაღაცა მისი.
გამარჯობა, გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. სალამი, სალამი. გაიცანეთ ეს ჩემი მამი და დოდო? ხო, ეს მსუქანი, ლაშა? ეს დორბატები ვინარი, არ ვიცი? და ეს კიდე დოდო მომი და ულამაზესი გოგო ცოლი. რა? რა და ბრმა პატა მოვიდა. ხო, კაკი, ეს არის ჩვენი მეზობელია, ბრმა პატა, ცოტა ვერ ხედავს კარგად და ერევა ადამიანები. პატა, პატა, კაკი, პატა, პატა, ხო. ჩაკ და დაქტოებთ ერთი წუთით, ხო. ნინო შენ მანამდე კაკის ესაუბრე და შეგიძლიათ აივანზე. კაკი, აივანზე გავიდეთ, რაღაც მინდა რომ გითხრა. ეს ვინ არის გოგო? ბრმა პატა. ეს ვინ არის? რა ვინ არის რა? რა ვინ არის? შენ არახარ ნორმალური გეო? გაგინო, ვინ არის? ვინ არის და ნინო, ნინოს ძმა მოვიდა და ლაპარაკობდი და კინაღამ ჩაშალებდა. ნინო ძმა არის ეს? ხო, ხო. მომისმინე შენ. კაი, ლაშა, გასაგებია მესმის, მაგრამ მეც რაღაცა შარში ვარ, ლაშა. აი, სერიოზულად, აი, არ შეგაწუხებდი, ხო იცი, ეს შენი დახმარება მინდა, გეხოცები რა და რა მინდა და სუ ცოტა ხნით რა, აი. ცოტა ხნით დინო ჩემი ცოლი რო იყოს რა, ხო ხდები რა, ცოტა ხნით ლაშა. არა ხარ შენ ნორმალური რეებს მეუბნები, კაცო, რეებს მეუბნები. მას ხურო თუ შენი არ არის, კაცო, რა გიქნა. ნორმალური არა. გეხოცები ცოტა ხნით არ დადა ისე გამიხარდა ბატონამ ცოლი რომ მოიყვანა გადავირია კინახთან. მახსოვს ერთხელ. ის იყო რაღია გარდატეხის ასაკში იყო. გავარდა სახლიდან, ჩავარდა ხეზე, ავარდა ყველაზე მაღალ ხეზე და დაიწყო იქიდან ყვირილი ცოლი მინდაო. თემი დღე იქით და ძლივს ჩამოყანეთ იქ. მინდა, კარგი, კარგი მამიდა. აი რა შეგიძლიათო? პატა რა ხდება? რა ხდება და აი მამიდა ჩემს უნდა და შენი გასწობა უთხარი ცოლი მოიყვანეთქო და ესე მითხრა თქვენთან დარჩები მე უთხარი თქვენთან ვერ დარჩები აბა როგორ ორნი უცხოვრობ და უხერხულია მეთქი ხო მამიდა მაცადე შვილო დიდი ხანია გიყვართ ერთმანეთი აა დიახ და დე დაბაგუში ხوار გავიცნობთ ერთმანეთს აჰა პატა მოდი აქეთ ბოდი საყვარელო ცოტა ხნ დაგტოვებ ლაშა მიხედე ჩემსულს. ლაშა მოდი. რა ხდება? გამაგებინე, რა ხდება? კაკე ეწევა, ეხა და შემოვა. რა ხდება? რა ხდება და უნდა აირჩიო ეხლა? მაღალი გინდა თუ საშუალო სიმაღლის? ხო. ეს კერა გინდა ცისფერთვალება თუ ეს შავკრემანი? სუკანი გინდა თუ უტრინო? ხო. მადა, კარგი გოგოა, მაგრამ ერთი ნაკლი აქვს. ბევრს ლაპარაკობს, ხო იცი? კაცო საბერძნეთში რო ვიყავი, ერთი ხალი იყო დედა ტვინი, წამიყვარა და ორჯერ მყავდა ნანახი. ორჯერ ნანახზე გამახსენდა, გეკნება შენის ფილმი ნანახი, ერთი ნახვით შეყვარება როა, იქ რო კაი ლამაზი გოგო თამაშობს, ხო იცი? ის იყო მე მგონი საბერძნეთში. შეიძლება არ იყო, მაგრამ გავდა, ხო იცი, რაღაც. მეზობელთან მუშაობდა ბავშვ დიდა. დედა რა ოჯახი, ნანი ნანა ტრი ოჯახი, კაცო, ბექა გახსოვ შენ, ხარა გაუშვი, ჭყოიძე. იმას რო ვიდეო ქონა, ხუთი ვიდეო გადაყავს ისე. კარგი, კარგი მამიდა, კარგი, კარგი მამიდა, კარგი ხოცე. კაკი ყურება ეს ხარშო რა დღეშია? არაფერი, მამიდა ის ჩვენი საერთო მეგობარია ეს ლაშა და ეს ამას აქცევს. მოდი ჩემთან ძვირფასო გეყავთ ლაშა. უი კაკი, რატო შემოხვედი ახლა ვაპირებდი ზუსტად გამოსვლას შენთან აივანზე. ვიფიქრე მეთქი ქორწილის დეტალებს გავარკვევთ. მინიმუმ 300 კაციანი ქორწილი უნდა გავაკეთოთ. ოა, ბარა 1250 მარტო ჩვენიდან იქნება. შენ გავაკეთოთ 373-იანი. აა, ჩვენი რამით? პატა, მომატყუე ხო? არა, მამიდა, კი არ მოგატყუე უბრალოდ. ამერია რა ხო ხდები რა. მე მეკונה მე მოვიყვანე მეთქი თურმე ლაშას მოვიყვანია და არ გინდა ხო შენ თარო დარჩე? ხო, რა ვიცი. რა, ნებს ვლაპარაკობ იმიტო? ხო, რა ვიცი. აი ასე დავჯდები. ასე. და არა მოვიღებ ხმას. ვიждები ასე ჩუმად შემთვის. შენ იყავი შენთვის, მე ვიქნები ჩემთვის. ხმას არ ამოვიღებ, კრინც კმუს არ დავძრავ საერთოდ. არა კაცო, ერთი სერბი ხალი გავიცანი? დედა ლაპარაკობდა, რას ლაპარაკობდა, გაქონდა და გამოქონდა, გაქონდა და ტვინი წამიყო. არა მე ხა ისა მოკრძალებული ადამიანია, ხო იცი, არ მიყვარს სხვისი შეწუხება, მაგრამ დედა გამომიჭერდა ასე დილას, ხო? დედა ტურუტურ, ტურუტურ, ტურუტურ. კარგი, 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 მამიდა, კარგი, კარგი. მამიდა, კარგი.
მაშა სად არის? არ ვიცი, რა გინდა ელენე, არ ვიცი, რა ვიცი, ეს ანტარი რა გინდა ლაკი? კარგი, მომისმინე. არ აქვს მნიშვნელობა. მოკლედ მე გადავწყვიტე, რომ ილიაზე საერთოდ აღარ ვინერვიულებ. ერთი წამითაც არ ვიფიქრებ. ნახა ვინმე კარგაც და იმას გავყვები ცოლად. ელენე! ამდენი ხანი ეხა მინდა შენთვის თქვა, მაგრამ ძალიან მერიდებოდა და ხო გამომყვები ცოლად. ხო გამომყვები, ელენე, ცოლად ხო გამომ. და არა, საერთოდ აღარ გავიხედავ არც ერთი კაცის. გია, კიდე ტელევიზორს უყურე? არა, მარინა. კედელს მინდა უყურო და ტელევიზორი მეფარება და დავიდანჯე კაცო. ხო, ხოველი, რიზიკოს და ლუბას აჭამე მეთქი. აი, ხო, დამავისდა და ეხლა ვარამ შენაჭამე და ხვალ კიდე მექააჭმე. კალია სად არის? ეს. აი, მასე იქნება. მაიმედია. და და. კია დავიღუპე. რატო, გასულ რა მოხდა რა? რიზიკო და ლუბა არ არიან. როგორ თუ არ არიან? მაიმე არ ვიცი. კალიაში არ არიან, გაფრინდნენ ალბათ კარით დამხვდა ღია. ო, გაფრინდნენ? სად უნდა გაფრენილიყვნენ? რა ვიცი, ალბათ ლუბას გაუთავდა ვიზის ვადა და წავიდა ლევანოსთან. მოსკოვში. რეზიკო ალბათ აცილებს. გია, ხუმრობის დროა ახლა. აი, ხო, დამშვიდე, ამოგივიდა, ხო. ვიყედით ახალ თურთიყურში, ზუსტად ისეთივე. არ მინდა ახალი, მე მინდა რეზიკო და ლუბა. კარგი. მაშინ ჩუმად ვიყიდი ზუსტად ისეთივე თურთიყურში და მოგატყუებ. თვითონ ლუბა და რეზიკო დაბრუნდნენ. ასე რომ დაწყრდი.